მოგესალმები ჟურნალისტები და ჟურნალისტების თანადგომა. იმ მოგესალმები ჯურხასო მეგობრებო, ძალიან მიხარია, როცა აქ ვხედავთ ელ საქართველოს, აქ თავიდან ვიყავით 10 ჟურნალისტი, შემდეგ ჩვენ ვწელი, ეს არ არის ესეთი რაღაცა, ჩე დემოკრატია შემთხვევით არ დაერქვა ამ აქციას, იმიტომ რომ აქ არ არის ხარის არჩევაზე საუბარი მხოლოდ და არ გვიდა ჩვენ პარლამენტმა მიიღოს ისეთი გადაწყვეტილება, სადაც ქალი და კაცი თანაბარ მონაწილეობას მიიღებს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების პროცესში. 5 წლის წინ ქართველმა ხალხმა გააკეთა თავისი ნება და 32400 ადამიანმა ხელი მოაწერა და თქვა, რომ ქვეყანაში მიღწეული უნდა იქნას გენდერული თანაწორობა. საინიციატივო ჯგუფი, რომელიც ორგანიზატორი იყო ამ ხელმოწერების შეგროვებისა, მისი წარმომადგენლები კარდაკარ დადიოდნენ და უმრავლესობა თქვენი აქ არის წარმოდგენილი და ამ ღონისძიებას ესწრება, კარდაკარ დადიოდა და აგროვებდა ხელმოწერებს. სათითაოდ უხსნიდა ადამიანებს, თუ რაზე უნდა მოეწერათ ხელი. აქედან გამომდინარე, ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი ნება იყოს გამოხატული. ჩვენ გვინდა, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღოს გადაწყვეტილება ის, რომ ქვეყანაში მიღწეული იქნას გენდერული თანაწორობა და ეს გადაწყვეტილება არის, რომ უნდა აირჩიოს გზა დემოკრატიისაკენ, უნდა აირჩიოს გზა სტაბილური მდგრადი განვითარებისაკენ. იმიტომ რომ ქალების მონაწილეობის გარეშე, ქალთა პოლიტიკური ჩართულობის გარეშე შეუძლებელია ქვეყანაში იყოს დემოკრატია. ჩვენ შევუერთით ამ იდეას ჟურნალისტთა ქსელი გენდერული თანასწორობისათვის, სადაც გაწევრიანებული ვართ საქართველოს რეგიონში მოღვაწე ჟურნალისტები. ვფიქრობთ, ეს ძალიან საინტერესო იდეაა. ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს გაუწიოთ ადვოკატირება სწორედ იმ კანონ პროექტს, რომელიც არ განიხილა 2008 წელს პარლამენტმა და ეხლა გენდერული ქსელის თანასწორობის ქსელის ქალბატონებმა დღეს კიდევ ერთხელ უნდა შეახსენონ პარლამენტს. გვინდა, რომ ამ ადვოკატირების პროცესში აქტიურად ჩავერთოთ და სწორედ დღევანდელი პერფორმანსი, სადაც სიმბოლურად ვადგინეთ 150 კამზე 75 ქალბატონი და 75 მამაკაცი. ნუ ახლა იმისაგან ძალიან შორსა ვართ, იმ ილუზიისაგან, რომ ასე მოხდება შემდეგ პარლამენტში, მაგრამ თუკი პროცენტულად გაიზრდება, თვითონ ამით ქალბატონს კი არ ავირჩიოთ, ავირჩიოთ დემოკრატიას. ჩვენ ასე მიგვაჩნია.